გზა, მუნიციპალური ტრანსპორტი და მოსავლის რეალიზაცია. ეს ის პრობლემებია, რომლის მოგვარებასაც ქედის რაიონის სოფელ გორგიულში უკვე წლებია იხოვენ. მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს. ქედის რაიონის სოფელ გორგიულს მრავალი წელია უგზოობა აწუხებს. დაზიანებული გზის გამო სოფელში არც მუნიციპალური ტრანსპორტი დადის. რაიონულ ცენტრამდე მისასვლელად მოსახლეობას ყოველდღიურად რამდენიმე კილომეტრის ფეხით გავლა უწევს. სოფელში არ გვაქვს გზა, სამანქანო გზა, არც ერთი მარშრუტი ტრანსპორტი არ გვემსახურება და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. სოფლის მცხოვრებნი, რომელთა უმრავლესობა სოციალურად დაუცველია, თავს სოფლის მეურნეობის პროდუქციის რეალიზებით ირჩენს. თუმცა უგზოობისა და უტრანსპორტობის გამო პროდუქტი ხშირად ბაზარზე ვერ გააქვს. ძულებული ვართ, რომ ზურგის გადავიტანოთ, ან ხელოვნურად კაჭკით გადავიტანოთ გზამდე ტვირთი. და ასე გავდივართ ბაზარზე. გვაგვიანდება დილის რეისი, ფასიანია, მერე ფასი იწევს. სოფლში უგზოობის გამო შეფერხებიდან საერთოდ ვერ მიდის სასწრაფო დახმარებაც. გამეძახეს იგი სკოლი. სკოლმას დივიზიები თამოვიდა, კაცროს დივიზიები და ეს ავატყოფი გასინჯა იქით. ძალიან ძალიან გრახმდგომარებაში ვართ. მოსახლეობამ დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას რამდენჯერმე მიმართა, თუმცა დღემდე მათი თხოვნა არავის გაუთვალისწინებია. რას ვითხოვთ და შეკეთდეს გზები, მარშრუტკა რომ დადიოდეს ჩვენ სოფელს ემსახურებოდეს. კი მიმართეთ, მაგრამ რომ უნდა ისე არ გაკეთდა. მესხიარხმა კომენტარის ჩაწერა დანდალოს თემის რწმუნებულთან სცადა, თუმცა ისრაფილ მანველიძე სამსახურში არ იმყოფებოდა. მას ჩვენი ჯგუფი ტელეფონით დაუკავშირდა, მაგრამ თემის რწმუნებულმა მესხიარხთან გასაუბრება არ ისურვა და განაცხადა, რომ ორშაბათამდე პირადი საქმეები აქვს.